მოგესალმებით, ეთერში პროგრამა ხაზის რადიო და როგორც ყოველურ შაბათს თეატრსა და კინოზე საუბრობთ. მე ჟურნალისტი თამარ დადიანიძე გახლავართ და მინდა გითხრათ, რომ დღეს განსაკუთრებით მსიამოვნებს ჩვენი გადაცემის თემისა და სტუმრების წარდგენა რამდენიმე მიზეზის გამო. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ქართული კინო იმ სახით როგორც ჩვენამდე მოვიდა არ იქნებოდა, რომ არა ის პროფესიონალები, ის ენთუზიასტები და ზოგადად ქართული კინოს მოამაგეები, ვინც ჩვენი კინოს ჩამოყალიბების და განვითარების საქმეში უზარმაზარი წვლილი შეიტანა. და ამიტომაც ძალზე დასანანი, რომ ფართო აუდიტორია და მით უფრო ახალგაზრდა თაობა ნაკლებად იცნობს ამ ადამიანებს. ჩემი მცდელობის მიუხედავად სამწუხაროდ თითქმის ვერ მოვიპოვე მასალა ჩვენ დღევანდელი გადაცემის გმირზე, ვერც საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეარქივში. ამიტომ ძალიან გვინდა, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემით ჩვენი სტუმრებისა თუ პირდაპირ ეთერში ჩართული მსმენელის მეშვეობით მრავალი საინტერესო ამბავი შევმატოთ ოქროს ფონდში დაცულ მასალებს. ვიმედოვნებთ, დღევანდელი გადაცემა ამნიშნით საინტერესო იქნება, იმდენად რამდენადაც საუბარი მოგვიწევს საქართველოს ხელოვნების დამსახურებულ მოღვაწეზე, ღირსების ორდენის კავალერზე, თბილისის საპატიო მოქალაქეზე, ჟურნალისტზე, კინოდრამატურგსა და მსახიობზე გია ბადრიძეზე. მე სხვათა შორის ერთგვარი მინიშნება დასაწყისშივე მოგეცით, იმიტომ რომ ჩემი საუბარი მიმდინარეობდა გია ყანჩალის საოცარი მუსიკის ფონზე. მუსიკა კი გახლავთ კინოფილმიდან რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე, სადაც ბატონი გია არჩილის როლს განასახიერებს. ხაზის რადიო ორშაბათი მოგონებებად ქცეული სახეების კათრის მიღმა და კულისებში დანახული ცხოვრება. ადამიანები, რომლებიც თეატრისა და კინოს ისტორიაში შევიდნენ. თეატრისა და კინოს პერსონალური ისტორიები. თამარ დადიანიძე. ხაზის რადიო. მოგეხსენებათ, ჩვენ ისეთ დროში ვცხოვრობთ, საიდანაც დღითი დღე ცოტა არ იყოს ქრება, ფერკმთავრდება სიღრმისეული სულიერება, სილამაზე, ნამდვილი ხელოვნება, სიფაქიზე. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ჩვენს გადაცემებში სწორედ იმ განწყობის მატარებელი ადამიანები მოვიწვიოთ და ისეთ ადამიანებზე ვისაუბროთ, რომლებიც დადებით მუხტს გადმოგცემენ და დილიდან სასიამოვნო განწყობაზე დაგვაყენებენ. სწორედ ასეთი სტუმრები გვყავს დღესაც. ქალბატონი ლალი ბადრიძე მოვიწვიეთ სტუმრად, რომელიც ბატონ გიას მეუღლე გახლავთ. ქეთი დოლიძე, რეჟისორი, თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და ბატონი გია ჯაფარიძე, მხატვარი მოქანდაკე. მოგესალმებით. მოგესალმებით. და უნდა დავიწყო აუცილებლად, უნდა დავიწყო ჩემი საუბარი ბატონი გია ბადრიძის წიგნიდან ფრაგმენტით. ეს გახლავთ მოგონება, რომელიც თემო გოცაძეს ეკუთვნის. აი ასე იწყება ეს მოგონება. პირველი. იერი აღმოსავლური, აქემენდიური, სახე მოგრძო, წარბები ხშირი, ღრმად ჩამჯდარი თვალებიდან ცხივიანი, გამჭოლი მზერა, მზერა შენს მიღმა უსასრულობაში, წვრილი მოსირმული ულვაშის დროდადრო კვნეტა, კარამან ყანთელის იუმორნარევის სიტყვიერი ორგია, ძაფრი, ხილვადი, სახიერი, სიყვარული, ციკეთით, ადამიანობით გაჯერებული. წერილი გრძელია და ამ წიგნში მსგავსი მოგონებები არის ძალიან ბევრი. ეხლა მინდა, რომ ბატონი გიას პორტრეტს თქვენი შტრიხებით დავუმატოთ. დავიწყოთ, ქალბატონო ქეთი, თქვენგან. სად გადაიკვეთა თქვენი გზები, სად იწყება? აღარც მახსოვს, იმიტომ რომ რაც თავი მახსოვს, გია მახსოვს. რადგან მე გავიზარდე პრაქტიკულად კინოსტუდიაში, მამაჩემის გვერდზე. რა ვიცი, აბა რა უხსოვარი დროიდან რაც ვარსებობდა, რაც დავდიოდი სტუდიაში იმ წლებიდან, ბავშვობიდან თითქმის მახსოვს გია. და ყველაზე მთავარი მინდა ვთქვა, რომ გია არის ერთ-ერთი იმ უკანასკნელ რაინდთაგან,
რომელიც ჩემ თვალსაწიერში არის კიდე საქართველოში ერთი აგერ თუ არ გამიბრაზდება მარჯვნემიძის გია ჯაფარიძე. ცოტანი არიან ასეთი მამაკაცები, ცოტანი არიან ასეთი მოქალაქეები. გია ბადრიძე იყო მრავალ მხრივ დაჯილდოებული ადამიანი, ხა აღარ ვლაპარაკობ როგორი არტისტული იყო, უკიდე განოდ და ენციკლოპედიურად განათლებული. იცით რა არის, ეს არის ის ადამიანი, რომელიც ნამდვილად დააკლდა არა მარტო ქალაქს, არამედ მის ქვეყანას. გია საოცარი ანალიტიკური, მიუხედავად მისი რომანტიზმისა, მისი აი ესეთი რაინდული ბუნებისა, ის იყო ძალიან პრაგმატული და ძალიან ანალიტიკურ ზუსტ ანალიზსაც აკეთებდა ყოველთვის. ამიტომ მისი აზრი ჩემთვის იყო აი თითქმის ყოველთვის გადამწყვეტი ბოლო 30 წლის მანძილზე მაინც. აი როცა რაღაცა მიჭირდა, ყოველთვის მინდოდა რომ გიას დაელაგებინა ჩემთვის ყველაფერი, დავეწყნარებინე, დავემშვიდებინე და ზუსტად აეხსნა აი ის სიტუაცია, ის გარემოება. არავითარი ილუზიები მას არ ავსებდა. ესე იგი თვითონ იყო რომანტიკოსი, მაგრამ აი როგორ უყვარდა თავის ლალი, როგორ უყვარდა შვილი, როგორ უყვარდა შვილი, შვილები როგორ უყვარდა, როგორ უყვარდა მეგობრები, მაგრამ ეს არასდროს არ ყოფილა პათოსიანი და აი ასეთი სიყვარულია. ეს იყო ყოველთვის აი ღირსებით სავსე, აი მართლა მამაკაცები თუ შეიძლება აი ას როგორ გითხათ, იდეალური მამაკაცი აღწერო, ეს ჩემთვის იყო გია ბადრიძე და ამიტომ ძალიან დამაკლდა. აი ხანდახან სულ ფიქრობ, უხ გია რო იყოს ცოცხალი, აი ახლა ამას ვკითხავდი. ეს განსაკუთრებით ეხება ჩვენ ქვეყნის ცხოვრებას, რა ვიცი, ყველაფერს, ხელოვნებას, აი იმ იაფფასიან რაღაცა მოზღვავებულ რაღაცა საშინელებას, რაც რითაც გაივსო ტელევიზია, რა ვიცი, ბაზარი, აი ესეთი საყოველთაო ბაზარი, აი რაღაც ღირებულებები, რომელიც ჰქონდა გიას, ძალიან ხრება უკვე. მე არ ვლაპარაკობ ახლა რომ მე ვარ იმ ასაკში, რომ მე მივტირი იმას, არა, ძალიან თანამედროვე და ძალიან ისეთი მოაზროვნე ადამიანი ვარ, როგორც ჩვენები მიცნობენ, ჩემი ახლობლები და მithumetes ჩემ გარშემო სულ ახალგაზრდები ტრიალებენ, ხო, თეატრშიც და ცხოვრებაშიც და შვილებიც ძალიან ახალგაზრდები მყავს, ასე ვთქვა, და მე არა მაქვს ის ილუზია რომ აი ჩვენ დროს და ესე, არა, უბრალოდ ნამდვილად ასეა. აი ამ გლობალიზაციამ, მატერიალური ღირებულებების წინწამოწევამ და იმან მთლიანად, აი როგორ არის, იცით, გია ბადრიძე სიტყვას რო იტყოდა და ამათი თაობა იგივე ჩემი გია ჯაფარიძე სხვები, მე ვიცოდი რომ ის სიტყვა ყოველთვის იყო შესრულებადი და შესრულდებოდა. ეხლა არავის სიტყვას პრაქტიკულად არ ვენდობი. შეიძლება ვარ ძალიან პესიმისტი, მაგრამ არ ვენდობი რამოდენიმე ადამიანის გარდა, იმიტომ რომ შეგხვდებიან, გეტყვიან რაღაცას და მე ეს არაფერი, ეს სიტყვის არ შესრულება არაფერს არ ნიშნავს. და მე უნდა გითხრათ რომ ჩვენ ვიმუშავეთ ბოლო წლები სულ ერთად ვიყავით მაინც და გიამ დამწერა სცენარი ფილმისთვის დასასახლეში ვნახავ სიხარულს. დინოზავრის კვერცხი 1993 წელს და წარმოიდგინეთ ახლა ამ უბედურებაში, სი გამყინვარებაში, ამაში, იმაში, ჩვენ ეს ყველაფერი მოახერხეთ. ყავდა ასევე დიდი მეგობარი, ბრწყინვალე რეჟისორი და ადამიანი ომარ გვასალია და აი სულ რო ბნელოდა და რაღაცა ომარი დარეკ ავდა და მე გია ლალი ჩემი მეუღლე კოკა გავრბოდით იმაზე ტაბიძის ქუჩაზე რომ აი იქ დაუჭდარიყავით ნაჩაბაზე თუ ტაბიძე არა ტაბიძეზე გიგოძეზე გიგოძის ქუჩაზე და ვიჯექით იქდი და ვჭობდით და ეს იყო რაღაცა ისეთი განტვირთვა, ისეთი შვება ამ უკუნეთში რომ ვერ წარმოიდგენთ. დიდი ადამიანი იყო, დიდი ადამიანი იყო გია ბადრიძე. და შეხოთეჭრის აი ამავე წიგნში გიგა ლურთიფაინძე წერს რომ ლალი და გიას სიყვარულის ძეგლი მიდგას ეზოში, მათი ნაჩუქარი, მათივე ხელით დარგული მუშმალა, რომელმაც ახლა ნოემბერში ულამაზესი ყვავილი გამოიღო. თქვენი სიყვარულის ამბავი ქალაქში ცნობილი იყო, ქალბატონო ლალი, და აუცილებლად უნდა გავიხსენოთ
დასაწყისი გარემო, მისი ოჯახი, სადაც დაიბადა, სადაც შედგა, მის შემდეგ როგორც ასეთი მრავალმხრივი ადამიანი, ვიცით რომ მისი мама ძალიან ცნობილი მომღერალი იყო, ტენორი, დიახ. და აუცილებლად უნდა ოჯახსაც ვისაუბროთ. ხო, ვიცით, ესე იგი, გიესთვის უნდაც საკმაოდ კარგი ხმა ქონდა. და კონსერვატორიაში ჩააბარა, რამდენადაც მე მახსოვს და ვიცი მისგან, პირველი კურსი რო დახურა, მე გამოვედი იმის გამო, რომ აუცილებლად ჩემადერებდნენ მამაჩემს, ეტყოდნენ არა, ნუ გადვეთი, ბევრად უფრო ისეთი იყო, უფრო მაგარი იყო. მე ხვდი, რომ კონკურენციას ვერ გაუწევდიო და ამიტომ დაანება ამ საქმეს თავი და ნუ გადაწყვიტა მე რომ უკვე შეიცვალა პროფესია. დედამისი იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი, ძალიან ცნობილი იმ პერიოდში. ქალბატონი თამარ ქუთათელაძე, თალიკო ქუთათელაძე. და სულ იხსენებდნენ მისი მეგობრები გიასი და ვინც იყო დარჩენილი მშობლების. რო ცნობილი იყო ესეთი მე-12 ლუჟა, სადაც აუცილებლად ყველა სპექტაკლზე ოპერაში იჯდა დედამისი და ესე იყო მის ბოლო წუთამდე. საკმაოდ ახალგაზრდა გარდაიცვალა და ძალიან დიდი და ნაკლისი იყო გიას ცხოვრებაში, ვერ ივსებდა იმას, რომ დედა 51 წლის ასაკში გარდაიცვალა მოსკოვში, სადაც გია იმჟამად ცხოვრობდა და თავის ხელით ჩამოასვენა თბილისში და ეს სულ ჰქონდა ეს დედის საოცარი სიყვარულზე არ არის ლაპარაკი, რომ მეჩვენებოდა მონატრება და თან ვერ პატიობდა თავის თავს, რომ ფიქრობდი, რომ მაინც ასაკოვანი იყო დედაო და ხა შემდეგ გადასახედიდან ცხოვრების 51 წელი, ნუ რაღაც ყავს არაჩვეულებრივი შვილი უფროსი, დავითი, ბაბუამისი სახელის გამგრძელებელი, ექიმი, მხატვარი, ისიც საოცარი ნიჭი, დაჯილდოებული ყოველმხრივ. და ჩვენ ყავს საერთო შვილი გიორგი, რომელიც ახლა უკვე არის ტყუპების მამა. და ვარ ძალიან ბედნიერი ამით, რომ ეს დარჩა ესეთი შტო. და შემდეგ დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. დაამთავრა გიამ ისტორიის ფაკულტეტი, მე წავიდა მოსკოვში, მე იყო ზარევასტოკას სპეციალური კორესპონდენტი და ძალიან უყვარდა ეს პერიოდი, იმიტომ რომ მთელი იმდროინდელი საბჭოთა კავშირი შემოვლილი ჰქონდა ახალგაზრდა დაწყებული, უამრავი რამ ნახა, უამრავ ხალხს შეხვდა. მე უკვე დაიწყო ესე იგი საქართველოში დაბრუნდა და კინემატოგრაფიაში და დრამატურგიაში და დრამატურგობა იმ პერიოდში დაიწყო რედაქტორობა. მე აი ბატონ სიკოდოლიძესთან ერთად ძალიან ბევრი რამე გააკეთე, ძალიან უყვარდა სიკო და ნუ შესაბამისად კეთი პირველი როგორც ქეთი და მე როგორც სიკოშვილი. და აქვე ისე უნდა მოვიშველიო გიგა ლორქიფანიძე, რომელიც წერს, რომ დღეს როცა გია აღარ არისო, მინდაო ქართულმა ხალხმა იცოდეს, რომ თუ არსებობს ფილმი დათათუთა შხია, მთლიანად გია ბადრიძის დამსახურება. ჯერ კიდევ ნაწილ-ნაწილ როდესაც იბეჭდებოდა თარგმანი, უბრალოდ რომანი და არ არსებობდა თარგმანი, გია ბადრიძემ დაინტერესა მოსკოვის ცენტრალური ტელევიზია, გამოიყენა თავისი პირადი ურთიერთობები რუს კოლეგებთან და შეიტანა განაცხადი აი ამ სცენარის ეკრანიზაციასთან დაკავშირებით და იბრძოლა ბოლომდე, მიაღწია იმას, რომ ცენტრალურმა ტელევიზიამ დაგვიკვეთა და შემდეგ დააფინანსა და ასე ასევე კავკასიელი ტყვე არის თალკე გამოსაყოფი ალბათ კი მიხედვით გადაღებული, იმიტომ ეს არის საუთ ოსტატობით დაწერილი სცენარი და ნამდვილად თავისი ხედვა, თანამედროვე ხედვა და თავისი მართლაც საოცარი ალფერი შეზძინა აი ამ სცენას, რომელიც შემდეგ ტიტო კალატოზიშვილმა გადაიღო. და ბატონო გია, თქვენი მოგონებებითაც გვინდა გავამდიდროთ გადაცემა. მე ჩავერთვები უკაც რაღაც ერთხელ, ესე იგი გიას და გიას ურთიერთობა, ეს იყო ნუ მე არ ვიცი. მართლა რაღაცა საოცარი, ყოველდღიური, იცით, აი დღე არ დაიწყებოდა, არ დამთავრდებოდა, რო არ ყოფილიყო ანზარი, ან ერთმანეთთან ან მისვლა. ეს გამორიცხული იყო წლების მანძილზე ბოლო წუთამდე. ეს არის, არ ვიცი, ჩვენი უახლოესი მეგობარი, ჩვენ უკვე ნათესავებართ და აი შუა ყველანი ვართ ოჯახის წევრები. ხო, სადღა დაიკვეთა ეხლა ფენიქსები? რომელი ასაკიდან შეუესწით სამეგობრებს? გია შევხვდი მე მოსკოვში, ეს იყო 80-იანი წლები, მე და მარინა გახვდით და სასტუმროში შევხვდით ერთმანეთს, ლიფტში შევედით და დავინახე გია, ახლა გია ვიცოდი ბუნებრივია, მაგრამ ახლო ურთიერთობა არ მქონია არასდროს, მივესალმეთ ერთმანეთს, რაღაც აი არ ვიყავით ახლო, მაგრამ ვიცნობდით ერთმანეთს. რა არის, იცით, ალბათ ის იყო რაღაცა ნაპერწკალი, პირველი
რომლის შემდეგაც უკვე 90-იან წლებში დაიწყო ჩვენი ახლო ურთიერთობა, მეგობრობა და ალბათ მეგობრობაზე უფრო მეტი. რა არის აი ლალი მაცისაუბრა, კეთე მაცისაუბრა, მაგრამ მე ვერ გამოვხატავ აი ბოლომდე მის საოცარ აი შინაგანი სამყაროს სიმდიდრეს. ეს იყო საოცრად განათლებული პიროვნება ყოველ მხრივ, ყველა საქმეში და ყველა დარგში, აი რაშიც აქ მიღებული მონაწილეობა, აქვს ნათქვამი თავისი უნიკალური სიტყვა, თავისი უნიკალური ხასიათია გამოვლენილი. ეხლა ერთი რაღაცა არის, აი გამოფენა იყო ჩემი 95 წელს, მაშინ ეხლა გია და ლალი იყვნენ გამოფენაზე, პერსონალური გამოფენა ცისფერ გალერეაში. ხო და იმის შემდეგ მოვიდნენ ჩვენთან, ვილაპარაკეთ რაღაცები და იქიდან დაიწყო უფრო მეტი დაახლოება და პრაქტიკულად იმის შემდეგ ლალიმ სწორედ ბძანა, ყოველდღიური ურთიერთობა ჰქონდა რაღაცა სასწაული და სასწაული და ეს დღესასწაული დღესაც გრძელდება, იმიტომ რომ იმდენად ახლობლები ვართ და იმდენი რამე გვაკავშირებს და პრაქტიკულად გიამ დააკავშირა, გიამ გააკეთა ეს ყველაფერი, რომ აი მე სხვანაირად არ წარმოვიდგენია ჩემი ოჯახის არსებობა და თქვა ლალის გია ბადრიძის ოჯახის არსებობა და თაც ეს სამეგობრო აგერ სამნი ვარ ჩეკრებილები, ჩემი გალბატონი ლალი, ჩემი დაქალი ასე თქვა, აგერ ჩემი სკოლის დაქალი, ჩემი კეთი დოლიძე და ყველანი ერთ რამეზე ვთანხმდებით. ეს არის აი საოცარი ნიჭი, ოღონდ ნიჭი, იცით რა არის ნიჭი? ბევრს აქვს, მაგრამ გიამ თავიდან ბოლომდე თვითონ შექმნა თავისი თავი, თავისი პიროვნება. აი ჩემთვის მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მრჩეველი იყო ჩემ საქმეში. არაფერ ზედმეტს არ გეტყვი და რაღაცას ისე აი ეს ისე ხო არა. ხო. ძალიან ფრთხილად და ძალიან ისე ტაქტის გრძნობით რაღაც და როგორც ყოველთვის იყო მართალი. ხო. ეხლა ხო ზოგჯერ გაბრაზდები რაღაცა ის ახო იმე მე რო გავადრო პატარას გაანალიზებ, აი ეს რა ზუსტი რაღაცა მითხრა. ნუ ამის გარდა მე ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მთელი ეპოქა იყო ჩვენი დამოკიდებულება ნავთობის კორპორაციასთან, ჩვენ უსაყვარლეს მეგობარ გია ჭანტურიასთან, იმიტომ რომ გიას მთავარი მრჩეველი გახდა გია ჭანტურიასი, ჩვენი გია ბადრიძე უნიკალური ადამიანი ასე. აი რაც აქ გაკეთებული გია ჭანტურიას, ეგეთი უნდა რა ქვეყნისთვის უპირობეს სამსახურება. რა არიცით, მე ეს ბაქოს ეპოპეა იყო ძეგლის დადგმა ცეცხლოვანი რაში. ნუ ეს გრძელდებოდა სადღაც 2-3 წლის განმავლობაში და ერთად ვიყავით ხოლმე ბაქოში, ერთად მივდიოდით ხოლმე მე და გია და ბედნიერი ვარ მასთან ურთიერთობის, რაი ბედნიერი ვარ. და ზოგადად ყველა აღნიშნავს, რომ მასთან ურთიერთობა ყოველთვის დიციხარულს ანიჭებდა ადამიანს. რაღაცას ვიწყო შეიძლება. აი ლანას აქ გამოყენებული გიას ეს თვისება, ესე იგი სად კითხულობდა, ეს უკიდე განოთ კითხულობდა და ჭანჭველებსაც კი იცოდა ყველაფერი. ლანა მერე გამოიყენა ის ფილმში რამოდენმე დრო, იქ სულ გიართავს რაღაცებს, რომ აი ჭანჭველები ესე მერე რაღაცა, აი ყველა სფეროში თუ რამეს წაიკითხავდა, ის უნდა სწავლა ბოლომდე. ხო, ვერიტანტა დილეტანტეს. ხო. ამიტომ ის უნდა ყველაზე მეტად ეზარებოდა უციგნური ხალხი. აი აუ. ხო. ყველაფერი საფუძველი მისთვის იყო ციგნიერება და კიდე ერთი რაღაცა. მე ასეთი მწოდნე თავისი ქვეყნის ისტორიისა და ამ დონის პატრიოტი დღეს არ მეგულება გარშე. ეს გიას ეკუთვნის ეს ცნობილი ფრაზა, რომ ჩვენ არა ვართ მარტო ისინი, ვინც დღეს ცხოვრობთ. დასაწყისშია ციგნის ეს არაჩვეულებრივი პოსტულატი თუ აზრი, რომ ჩვენ ვართ ყველა, ვინც ჩვენ ბევრნი ვართ, ძალზე ბევრი და ყოველი ჩვენთაგანი უკვდავი ნაწილია იმ დიდი ერის,
თუ იგრძნობ თავს მემკვიდრედ ამ მარად უკვდავი სულისა, რომელსაც ქართველობა და საქართველო ქვია. ხო, მე კიდე ერთს რამეს ვიტყვი და აღარ შეგაწყენთ თავს. გია, რთულ ეპოქაში დავიბადეთ ჩვენ და გავიზარდეთ და ჩამოვყალიბდეთ ძალიან რთულში. და მიუხედავად აი ამ მარწუხებისა, რომელიც იყო მოსკოვიდან თუ საბჭოთა კავშირის აი ამ საშინელი სისტემისგან, ამ თაობამ, გიას თაობამ, ჩვენმა შემდეგმა თაობამ კიდე ჩვენ ცოტათი უძრუსები ვართ გიაზე. ესე იგი შეინარჩუნა შინაგანი თავისუფლება. არავის არ, არავინ არ დაიტრაბა ხოს, რომ დღეს თავისუფლება არის ესეთი, აი გააქ უკვე და თავისუფლება აღვირახსნილობაში გადადის. ჩვენ ქონდა შინაგანი თავისუფლება. ამიტომ როდესაც გია წერდა სცენარს, ან ვიღებდეთ ფილმს, ან რაღაცას ვაკეთებდით, ჩვენ ყოველთვის ვიქცეოდით ან გია აკეთებდა ჯაფარიძე თავის განდაკებას ამ წარმოუდგენელ პროექტს, ამ ნავთობსადენის და ესე იგი ჩაიფიქრა და აკეთებდა გია ჭანტურია, ისინი ვიქცეოდით და იქცეოდნენ ყოველთვის ისე თითქოს თავისუფალ ქვეყანაში არიან დაბადებული და გაზრდილი. ეს ძალიან დიდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ არის ჩემი წერილი მაგ წიგნში სწორედ თაობას ეხება, იმ თაობას, რომელმაც თარხან მოურავები, რომლებმაც აი ასეთი არ ვიცი რეჟისორები თუ ქართული კინო, ეს ამ თაობის 60-იანელები იყვნენ, 60-იანელები იყვნენ საოცარი აფეთქება ქართულ კულტურაში და ამას ვერაფერი ვერ წაშლის. ასე იყო ფერწერაში, ასე იყო ქანდაკებაში, ასე იყო კინოში, თეატრში და ამის ძალიან დიდი ესეთი ნაწილი, ერთ-ერთი ბოძი იყო გია ბადრიძე. კი ბატონო, და აუცილებლად უნდა შევეხოთ მისი საქმიანობის კიდევ ერთ მიმართულებას. ის ქართული ფილმის სასცენარო სარედაქციო კოლეგიის წევრი გახდათ. ლიტერატურული მოღვაწეობა 1954 წლიდან დაიწყო და მისი მონაწილეობით შეიქმნა ძალიან ბევრი მისი სცენარი, თუმცა ქართული მხატვრული ფილმები. და მე ჩამოგითვლით არღანი, ჩარირამა, ჩემი არ დადეგები, ნუ კავკასიელი ტყვე უკვე ვახსენე, კროსვორდის ამოხსნის მოყვარულთათვის გმადლობთ რატილი, ვინ არის მეოთხე, აშუღ ყარიბი, ისინი და თქვენც ახსენეთ გაბუნო კიდე თქვენი ფილმი და სასახლეში ვნახავ სიხარულს. აი ხა ცოტა უფრო რთლად გვინდა მასზე, როგორც სცენარისტზე რომ ვისაუბროთ. მე აღარ ჩამოვთვლი იმას, რაც გაკეთებულია. ჩვენ რო დავამთავრეთ ფილმი პოლონეთში, მე რე დაიწყო უკვე ის სექტემბრის ბოლო ომის საშინელება აფხაზეთში და ჩვენ სანამ ვიყავით პოლონეთში, ნუ ეს კიდე ცალკე ეპოპეა, ამას ვერ მოყვება ახლა რადიოში ადამიანი, გია რო იჯდა ჩემი მეუღლის ქალიშვილის აგარაკზე, დავდიოდით პაწაწონა მანქანით, ეს გიას უნდა მოეყოლა მარტო, რომ ეს იუმორით და იმით აი იქ წერდით შემდეგ სცენარს. ესე იგი გია ასწორებდა ჯერ ეს ერთი სცენებს გვაწვდი და გადაღების დროს და ჩვენ ჩავიფიქრეთ და მე დამრჩა 20 გვერდი გიას განაცხადი. კი არა, თითქმის სცენარის მთლიანი ის იყო, აი გვინდოდა ზურა. ა მარტო ფართო სინოფსისი იყო. ისე მენანება, რომ ეს ჩვენ ვერ განვახორციელეთ. ისე მენანება, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფილმი, რომელიც დაანახებდა, აი იქვე დაანახებდა ქართველ ხალხსაც და უცხოელ მაყურებელსაც, რა იყო ჩვენთვის 90-იანი წლები. და ეს იყო ყველაფერი, აი ეს პოლონურ ქართული ფილმი უნდა ყოფილიყო, აი უნდა ყოფილიყო სწორედ აი ამ მეგობრობაზე, ჩვენ ინტერნაციონალიზმზე, იმ უბედურებაზე, რაც საქართველოში ხდებოდა. ეს იყო ძალიან ღრმა ფილმი იქნებოდა, იმიტომ რომ ასეთი სცენარისტი მყავდა, როგორც იყო გია. ძალიან გული მწყდება ამას. კი ბატონო, მე მსმენელს შევახსენებ, რომ საშუალება აქვს დაგვირეკონ ტელეფონის ნომრებზე 2-40-91-92, 2-40-92-92, გაესაუბრონ ჩვენ სტუმრებს, გაგვიზიარონ თავისი მოსაზრება და მე ისევ აი ამ წიგნში დაბეჭდილი ფოტო მინდა აი განახოთ, სადაც
გიზო გაბისკირია, გიგლა ფირცხალავა, მაგთაობაზე ლაპარაკობს. გია ბადრიძე, თამაზ მელიავა, ბიძინა კვერნაძე, სულხან ნასიძე და რეზიკა თარხან მოურავი. ესე ლაღაც მოემართებიან, არ ვიცი რა რომელი ქუჩა, ალბათ რუსთაველი, კონსერვატორიის ჩამოსასვლელი, კონსერვატორიდან რუსთაველის პროსპექტამდე. და აი ამ ფოტოს ქვემოთ წერია რომ ბატონი გია შესავალში წერს რომ თქვენი არ ვიცი და მე ამ ბოლო ხანებში თითქმის მხოლოდ მოგონებებსა და სხვა მემუარულ ლიტერატურას უფრო ვეტანები. მართალია მოგონებებს ისტორიულ სინამდვილესთან არც თუ ბევრი აკავშირებს, მაგრამ ალბათ სწორედ ამ ტყუილ მართალის შეზავებაშია მოგონებების უცნაური ხიბლი. და თვითონაც ეტყობა ძალიან მოსწონდა და ენატრებოდა ნოსტალგია ქონდა იმ დროის მიმართ. რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. ხო, იმიტომ რომ საოცარი სამეგობრო წრე ყავდა. ეხა რო გავიხსენ, ნუ არ ვიცი, თუ კი მე იყო გამოჩენილი კომპოზიტორები, მწერლები, რეჟისორები, ნუ ყველა აი სულელნებოდი, იცით, სადღაც სიცოცხლის ბოლოსკენ, აი სად გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე. Ну, мне вичоти миси диагнозите. Ну, гиас, როგორც იყოება, რა თქმა უნდა, იცოდა, უბრალოდ ამას არ ინჩინებდა. რო ჩვენ ვართ ბედნიერები მეთქი, გი, იმიტომ რომ იმდენმა ადამიანმა გაიარა ჩვენ სახლზე, ჩვენს აივანზე, ჩვენს ოჯახში. ისეთი საინტერესო დღეები, აი მართლა საინტერესო, შეიძლება 10 სიცოცხლე და 20 სიცოცხლე არ იყოს აი იმას რაც ჩვენ გვქონდა და სად უნდა გეცხოვრა თქვენ თუ არა მეიდანში აბანო სულხანში არ ვიცი ყველა მიცოდა ეს ახლი და ნუ რა ვიცი სტომარი იყო თუ აკაური თუ ჩამოსული რა ვიცი მართლა საოცარი ხალხი დადიოდა და აი თქვენ რაც თქვით ამ ფოტოსთან დაკავშირებით აი ეს თაობა რომელიც მოყვებოდა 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 კიდე რაღაც მინდა ვთქვა მე ესეთი ცოტა ეგოისტური რაღაცა თუ კი ვინმე სტომარი და მე ძალიან ბევრი სტომარი ჩამომდიოდა ხო აი ყველა ვინსაც მიმყავდა გია ბადრიძესთან და გია ჯაფარიძესთან ყოველთვის ესე იგი ეს ორი ვიზიტი იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ ნებისმიერი ჩემი სტუმარი შეიგრძნობდა რა არის საქართველოს ამ ოჯახში და ყოველთვის ამას აკეთებდი და ძალიან მე კიდე ერთი რამის თქმა მინდა უბედნიერესი კაცი ვარ იმიტომ რომ მყავს ლალი ბადრიძე უპირველეს ყოვლისა მყავს დავით ბადრიძე და მყავს გიორგი ბადრიძე და გია მის მოახერხა რომ მაგალითად დათოსთან ხშირი შეხვედრები არ აგვაქვს ან სვანაერი კაცი არაჩვეულებრივი პიროვნება და შესანიშნავი მხატვარი ყველაფერთან ერთად მაგრამ აი გიორგისთან გვაქვს ისეთი ურთიერთობა რომელსაც ქვია მეგობრული ურთიერთობა ანუ ამ ოჯახმა გიამ და ლალიმ ორი ვაშკაცი მეგობარი მაჩუკა ეს დიდი ბედნიერება არის, დიდი ბედნიერება არის. და ლალი, ეს უნდა ვთქვა, შეიძლებათ, ლალი არის შესანიშნავი მხატვარი. მე ვერ წარმომიდგენია ამ სპექტაკლი გავაკეთო, ამ ფილმი გადავიღო, რომ კოსტიუმების მხატვარი არ იყოს ლალი, იმიტომ რომ ლალის აქ უზადო გემოვნება და თუ კი რამე არის აი შესამჩნევი ჩემ სპექტაკლებში არის ყოველთვის ლალის ნამუშევარი და ამას ყველა აღნიშნავს. ერთად თუ გიმუშავია თქვა ბატონო ლალი თქვენ და ბატონ გიას. კი, აი თუნდაც კეთეს ფილმზე. თუნდაც ფილმზე არ რა თქმა უნდა. საერთოდ ნუ კინოსტუდიაში გავიცანი თავი სადაც ხდი გიას თამაშო. კი, პირველი ფილმი იყო, აი ბანურ წუღაძე იღებდა კროსვორდის ამოხსნის მოყვარულთათვის. და მე ვიყავი მხატვარი, გიებო სცენარისტი და ნუ აი იქიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა და ისე რომ კინოსტუდია ჩვენი სიყვარულის ხო და კინოსტუდია ამითი საზრდოდა ასე კი ამათი სიყვარულის ისტორია იყო ძალიან. კი ბატონო, მსმენელი ყავს ან ერთი სამაკრა. რო ლალი მაინც აგძელებს გიას საქმეს თუნდაც ერთ ამბავში. მე სულ ყოველთვის ვენდობი მის საოცარ გემოვნებას და მის საოცარ ნიც. ამიტომ ბევრამეში ვითვალისწინებ ჩემი საყვარელი ლალის აზრს. მადლობთ შემოგ. მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზზე, მოგესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. გამარჯობა. მივესალმები თქვენ სტუმრებს, ძვირფას ოქროს წუთებს დაგართნოთ რამდენიმე. ძანეთ. აი, საქართველოს პირველი არქი რადიო, მაუწყებელი, რითი ფასობს, რომ არის აკადემიური. მადვით ბრძანდებიან. სულ ყველა ჭეშმარიტად მამულიშვილი ბრძანდება და დიდი მადლობა იმისთვის, ეს საუკეთესო სიტყვა გვაქვს ქართველებს. სამადლობელი, რომ აცნობთ იმ ხალხს, თუ რა გააკეთეს. დიდი მადლობა როგორც ერთი რიგითი მსმენელი საზოგადოებრივი რადიოსი.
გმადლობთ. დაანდებოდეთ და ყოველივე სასიკეთო საქმე გეკეთებინოთ ჩვენი ქვეყნისთვის. ქალბატონო ქეთი დოლიძე. გაიხარეთ. იცოცხლეთ თქვენ ლამაზ ოჯახთან ერთად და დიდი მადლობა. სტუმრებს, ვინც მათ ბრძანდებით. დიდი მადლობა. და გისურვებთ ყოველივე სიკეთეს. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ, გაიხარეთ. მადლობთ ჩვენი პროექტის მიზანიც სწორედ ეს გახლავთ. ჩვენ მალე დავუკავშირდებით სატელეფონო ხაზზე ბატონ გიას მეგობრებს და მანამდე კიდევ უნდა ვისაუბროთ თქვა თქვენთან დაკავშირებით. ეხლა ჩვენთან დიდი უკრაინელი რეჟისორი ანდრი ჟოლდაკი დგამ სპექტაკლს. იმედია ყველაფერი კარგად დასრულდება და პირველი რაც გავაკეთე სახლიდან წამოვიღო ჩემი ხაზის რადიო. აჰა, აღარ ფუნქციონირებს ამწუხარ და დავკიდე დავიმასე ფასადზე დეკორაციის. დიდი მადლობა და ბატონი ვალერი ასათიანი ყავს სატელეფონო ხაზზე, ფილოლოგი პროფესორი, კულტურის ყოფილი მინისტრი. მოგესალმებით ბატონო ვალერი. მოგესალმებით, მოგესალმებით ძირფასებო. გია ბადრიძე, დიახ. დიდი სიამოვნება ბატონი გიას შესახებ. ლაპარაკი, გახსენება. წარმოუდგენელია ისეთ აი ლექსიკური ერთეულით გამოხატო ის გომარეობა, რაშიც ვიყოფებ, როცა გიაზია საუბარი. შეულებლის პროს ვიცით ეს არის დღესასწაული, რომელიც მუდამ დაუყვება თან. ეს არასოდეს არ იქნება ტრაპარეტული, იმიტომ ეს არის იყო. მისი რაღაც გენიალური უბრალოება, საოცარი დიაპაზონი, გულითადობა, ერთგულება, სიბძნე. შეიძლება ითქვას ინტელექტუალური ვერ არის ეს სიტყვა, აი ყოვლის ცოდნე. ისეთი რამ მიცოდა, რაც არ უნდა ცოდნო, რაც ჩვეულებრივ მოკვდავს და ამისთვის არ უნდა მოეცალა, მაგრამ დაკითხული ჰქონდა, იცოდა ისეთი რაღაცები, რაც ბევრმა არ იცის. არა, ეს არ არის თავი, თავი ეს არის, რომ მას ჰქონდა სიცოცხლის ნიჭი. და ამ ნიჭს ასრიოდა რაღაც საოცარი ევარები. გადამდები იყო ეს ყველაფერი მის ოჯახში, ჩვენ ზვიფას ლალისთან ერთად, გია ჯაფარიძის ოჯახში, ჩვენ უახლოესი მეგობრის ქეთი დოლიძის ოჯახში, აზორელ კომაიშვილთან, ბიძინა კვენაძესთან, და როგორი სამყაროა. მახსოვს ერთხელ ესკეპს რომ ვეძახით იქ რესტორანში, ნადიმი გვაქვს, გია მუშაობს ციგზე, ვერაფერი შეურჩევია სათაური და ამ დროს შემოდიან ქსოვრელები, მღერიან, წავიდა ჰე, ის ცხოვრება აღარ არის. და გია მაშინვე იყვირა. ევრიკა, ვიპოვე. სათაური იპოვა თავის ციგნის. წავიდა ჰე. და როგორ წერს ინაპრევზე. დღეს ცოტა ლაპარაკი არის ცნობიერებაზე, ეროვნულ ცნობიერებაზე, თვითყოფადობაზე. თუ იკითხავს ვინმე, დასვამს რიტორიკულ კითხვას, რა არის ეროვნული თვითყოფადობა, ეროვნული ცნობიერება. შემთხვევით არის პასუხი. დაახლოებით მაინც უნდა წარმოიდგინო, ვინ იყო გია ბადრიძე, რა სამყაროს მატარებელი იყო, რა სულთმარგებელი იყო მასთან ურთიერთობა, რას ნიშნავს ეროვნულ თესვებზე დაფუძნებული ჯანსაღი სული, ინტელექტი, გონება, სიახლის ძიება, გარესამყაროსთან კავშირი და ყოველთვის ნოვატორობა, ყოველთვის იდეების ძიება. აი ეს არის ეროვნული ცნობიერება. მე არ დამავიწყდება ისტორიული ძეგლი იქნებოდა თუ სადაც არ უნდა წასულიყავით, არა, როგორი შეიძლება ქონდა ან და ხალხის სიმღერას რო ისმენდა. ეს არის ეროვნული ცნობიერება, ამის მატარებელი იყო. საოცარი იუმორი, მახსოვს გავიცანი, არ თვითონ არ გამიჩნია. არა ვარ საქართველოში, ნიკა ბატონი ნიკა ჩერქეზიშვილი მისი მეგობარი, ჩვენი ცნობილი მოღვაწე, ჩვენთან ერთად იყო, უფრო სწორედ ჩვენ ვიყავით მასთან ერთად, დამბატიჟა სასტუმროში ერთ ნომერში ცხოვრობდით და ამ დროს შემოდის ჩემთვის უცნობი უაღრესად სიმპათიური კაცი და ეს გადაკოცნის ბატონი ნიკას და ეუბნება, ეს ბოუში ვინ არის ჩემზე, ეუბნება, ბოუში უყვარდა ხოლმე ეს ისეთ იმერული მოქცევებით მეტყველებდა ჩემ ბატონო და აი ეს ბოლში გავხდი შემდეგ მისი მეგობარი, განუყოფელი და მადლიერი მისი მთელი ცხოვრების მანძილზე, მისი არაჩვეულებრივი ბუნების გამო, მისი სისავსის გამო, ჯანსაღი ემოციები, სიკეთის, სიყვარულის უნარით და შემთხვევითი არ არის, რომ აი რუსთაველზე რომ მოდიან ეს არაჩვეულებრივი თაობის წარმომადგენლები, მე ვიტყოდი აი რენესანსული თაობის წარმომადგენლები, მათ შორის არის გია ბადრიძე. მათ მოიტანეს სიკეთე, მოიტანეს სიყვარული და მოიტანეს ის ღირებულებები, რაც უკვე შესასწავლია მომავალი თაობებისთვის. ნუ უსასრულო ჩემი ძლია ვილაპარაკო,
მადლობა მინდა გიას უთხრა იმისთვის რომ ან გვაჩუკა ეს არაჩვეულებრივი წლები და მადლობა გითხრათ თქვენ ძვირფასებო რომ დღეს ვიხსენებთ ჩვენს მეგობარს გია ბატიძეს რომელიც ყოველთვის ჩვენთან ერთად იქნება მადლობთ თქვენ ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ ასეთი საინტერესო ჩართვისთვის და კარგად ზანდებოდეთ ბატონო ვალერი მე მსმენელს შევახსენებ რომ სატელეფონო ხაზზე იმყოფებოდა ბატონი ვალერი ასათიანი ბატონი გია ბადრიძის მეგობარი და გარდა იმისა რომ იყო ყარამან ყანთელივით იყო ასევე ევროპული დენდივით მოსიარულე გემოვნება თხელი ძარღვიანი პლასტიური ჰქონდა არაჩვეულებრივი ცვამდა არაჩვეულებრივი ხო გარდა იმისა რომ იცმევდა არისტოკრატული მიხრა მოხრა და ხასიათი ჰქონდა თურმე უტეხი კირკიმელი ჩხირკედელა მე ხა თემოგოცაძის სიტყვებს ვიშველიებ ნაცარქექიის ზღაპრულობა რაინდი რიმანელი რეალობიდან გარეთ გავარდნილი მარტოსული კაცის სანთელი დონ კიხოტი და ძალიან ძალიან ბევრი ეპითეტით არის შემკული დავამატოთ გარდა იმისა რომ აი დონ კიხოტობა რაში გამოიხატებოდა მალე შენ თქვი я მომიცით რა როგორ გითხრათ აი ნუ აიყო ბევრი რაღაცა ისეთი რასაც შეეძლო თავისუფლად შეჭიდებოდა თუმცა გარდა იმისა რომ იყო ძალიან რეალური ძალიან ყარათ მდგომი ამის გარდა შეეჭიდო თუმცა თავიდანვე აპრიორი იცოდა რომ თქვა თითქოს შეიძლება არაფერი ხო მაგრამ აი ეს კონდა იგივე აი ნუ რა ვიცი აი მეგობრების მიმართ იყო ესეთი თავის საქმის მიმართ იყო და თან როგორ გიცხრეთ? ცოტა მიჭირს ისე რაღაც ამის ახსნა. თან ტიპაში იყო ისეთი და ალბათ ესეც ხო აი იმაში არ დაიდარდოშით. ხო აი არ დაიდარდო ახსენეთ და ეს იყო მისი პირველი როლი. კაპიტანი გაბრიაძე. და სხვათა შორის ძალიან საინტერესო თავისებური კინემატოგრაფიული გარეგნობა ჰქონდა, ხო? ძალიან დაბადებული იყო ეკრანისთვის. ხოდა არც არჩემ მერე კინემატოგრაფია მის მიმართ გულგრილი და მაგრამ უნდა გითხრათ რომ აი თვითონ არასოს არ მიეჭდა რომ ის აი რაც თავის თავს სახიობს არ უძახდა არც ეძახდა და ნუ თან უნდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი შემოთავაზება იყო და უარს ამბობდა ყოველთვის აი რაღაც ძალიან რაღაცას უნდა გადაეწყვიტა რომ წასულიყო თქო თამაზე თორე ისე ძალიან ხშირა თითქმის არც ერთი რეჟისორი არ იყო რომელსაც არ შეუთავაზებია, მაგრამ უფრო მეტი შეეძლო თქვა შეექვნა, მაგრამ არა, უფრო სხვა რაღაც ინტერესები ქონდა რა. ეს ისე სახალისოდ. მე მაინც იმაში ჩვენ ფილმში, აი დინოზავრის კვერცხში ფოტო დავკიდე გიასე როგორც წინ აპრის ესეთი იმაში რა ქვია, მუნდირში და არაჩვეულებრივი ის თავადიშვილის გარეგნობა, თავადის გარეგნობა რო ქონდა ესეთი საოცარი. აი 14 ფილმში მოასწრო გადაღება მიუხედავად იმისა რომ თავისი რესურსი არ გამოუყენებია ხო სრულად პირველი იყო არ დაიდარდოში იცით რა უკაცრავად გაწყვეტინებს მაინც უფრო ძირითა თავის მეგობრების ფილმებში თამაში ხო რა რეჟისორები ვერეუნებოდა უარს ხო და ეს იყო იცით უფრო იმდენ რა არ დაიდარდოში გია დანელი გიას ბავშვობის მეგობარი იყო ისე ოჯახებით მეგობრობდნენ და ერთად გაზრდიხე გია დანელი კი უმცროსი იყო ცოტათი გიაზე მაგრამ ხო ნუ გუგული ხო ნუ აი ძალიან ხოლოდა ის რომ დააჯდებოდა სახლში და ეხვეწებოდნენ რომ გეხვეწები რა აი ხუთი წუთი და არ დაგეკარგებად რო ომარ გვასალიასთან ხო რაც ქართული ბიცაში ხო აი მარტოა ესე ძალიან ახლო მეგობრებს ხო და მე მინდა რომ მაინც ჩამოვთვალო, არ დაიჯერო რომ აღარ ვარ მაიორი, რაღაც გუგული მგელაძის ფილმში გასეირნება თბილისში 1976 წელს ნანამ ჭედლიძესთან ის გადაიღო. Ну, რა თქმა უნდა, მისი საეტაპო ფილმი ქვია ალბათ, ხო? არჩილი განასახიერა ლანა ღოღობერიძის რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე. და მართლაც არაჩვეულებრივად და ვერავინ ვერ იტყვის რომ ეს ადამიანი პროფესიით არ არის მსახიობი. მერაბი სროლი შეასრულა, როგორ ვიცხოვრო უშენოდ, ისე გუგული მგელ გუგული კოლაძესთან რამდენი ხო ნუ გუგულიც მისი მეგობარი იყო და ხო უკვე ვახსენეთ კროსვორდის ამოხსნის მოყვარულთათვის ფილმი 1981 წელს გადაღებული, სადაც თქვენი გზები გადაიკვეთა გაბატონო ვალი ბაადურ წულაძესთან
შემდეგი ფილმი გახლავთ 1982 წელს გადაღებული დიმიტრი მეორე, შემდეგ გმადლობთ რატილი, ესეც გიორგი კალატოზის შვილის ფილმია, ქართველები ცაში, ფრინავი ომარ გვასალიასთან, ჩემი დეიდა დუდუ, გეიდარის როლი ითამაშა ეთერ პაპუნაშვილის ფილმში და ორშაბათი ჩვეულებრივი დღეა, ვალერიან კვაჭაძის ფილმი გახლავთ ეს და ბრავო ალბერ ლოლიშ 1987 წელი დათარიღებულ მერაბთავაძის ფილმი. კი ბატონო. და თვითონ ესე იგი მაინდამაინც ართული და ამას სერიოზულ საქმედ. ხო, ნუ არ მიაჩნდა რომ სახიობია. იცით, საერთოდ ძალიან დიდ პატრონს და პროფესიონალიზმს ყველაფერში. და მიეჩნდა რომ თქვა მსახიობი უნდა კონდეს აუცილებლად სამსახიობო სკოლა გავლილი და ნასწავლი. ამიტომ უფრო მოყვარული იყო. ხო, მაგრამ იმდენად დიდი ნიჭი ჰქონდა ეს ბუნებრივი, რომ ეს ძალიან ჩანს ეკრანზე. რა ნიჭიერი კაცია. და მსმენელს აინტერესებს როდის გარდაიცვალა და რა იყო მისი გარდაცვალების მიზეზი? 70 წლის იყო. 70 წლის, კი, 70. გარდაიცვალა. 99 წელს, 1999-ში და სიმსივნე. რომელიც გამოვლინდა რაღაც ძალიან სწრაფად. ძალიან სწრაფად. შოკი იყო ჩვენთვის. რევოლუციურად მოხდა ყველაფერი. სრულად შემთხვევით დავეგეთ, იმიტომ რომ არაფერი ჩივილები არ ქონია და ორ თვეში გარდაიცვალა. ესე რომ რაც მოასწარეთ ამის აღქმა. და უნდა გითხრათ, გია ჭანტურიას ძალიან დიდი აი ესეთი ნაბიჯი რა დავარქვა ამას, რომ გაიგო რომ გია ცუდად არის, რა თქმა უნდა გიაზე გიასთან ამაზე არ ლაპარაკობდნენ, მოუწყო ესეთი დღესასწაული. ლალი და გია დაპატიჟა და წაიყვანა ლონდონში. და აი ისეთი პატივისცა და ისე გაახარა ამ, იმიტომ რომ გიასთვის და ჩემთვის აი ერთი რამე კიდე გვაერთიანებდა. ლონდონი და ბრიტანეთი იყო განსაკუთრებული ეს და სოფიკო ჭიაურელი იყო, პატარა სოფიკო, დიდი სოფიკო ჭიაურელის ძმისშვილი. იქ იყო სოფიკო ჭიაურელი, იქაც იქ ცხოვრობს ახლაც და ესეც იყო დიდი სტიმული, რომ ყველანი იქ შეკრებილიყვნენ და მე მგონია რომ რაღაცა არაჩვეულებრივი ზეიმი აჩუქა ბოლო თვეებში. კი ბატონო, იგი აჭანტური ახსენეთ და სწორედ ის იხსენებს და სურს გააგებინოს მთელ თაობებს, რომ გია ბადრიძის მამულშვილობისა და ნიჭიერების შესახებ მინდა რომ ყველამ გაიგოს, რათა მოგბაძონ სიყვარულსა და სულიერ სიფაგიზეში შენ საქართველოსა და თბილის ქალაქზე უსაზღროდ შეყვარებულო. აი ამ სიტყვებით იხსენიებს და ეუბნება რომ თბილისი იყო შენი გულისკერა და სწორედ ამიტომ სავანე აბანოთუბანში ხოხბების ისტორიულ საუფლოში დაიდე. ყველაზე ძალუმად რომ გეკცნო სათაყვანებელი ქალაქი. და აი ყველა ვინ და მე რა მინდა კიდე გითხრათ, რომ ბოლო თვეები საერთოდ გიასთან იყვნენ ხოლმე ზაფხულობით, ვალი ერთად ისვენებდნენ წნეთში და აი იქ ბოლო თვეებიც ის გაატარა გია ჭანტურიასთან საქმე გარდაიცვალა და მაანას ხელში. აი ყველა სწორედ ამას გამოყოფს, რომ გია ბადრიძე იყო კოლორიტული პიროვნება, ნამდვილი თბილისელი, რომელიც ამშვენებდა ქალაქს, ამშვენებდა აბანოთუბანს და მისგან მხოლოდ სიკეთე, სიყვარული და ადამიანებისადმი კეთილგანწყობა მოდიოდა. სწორედ ასეთი ადამიანი გავიხსენეთ დღეს ჩვენ, მსახიობი, ჟურნალისტი, კინოდრამატურგი, კარგი მამულიშვილი და კარგი თბილისელი, ბატონი გია ბადრიძე და სტუმრად ყავდა ქალბატონი ლალი ბადრიძე, ქეთი დოლიძე, რეჟისორი, თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ბატონი გია ჯაფარიძე, მხატვარი, მოქანდაკე. დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მეტი მსმენელს მომავალ ორშაბათამდე ვემშვიდობები. ნახვამდის. ნახვამდის, უქმესი მადლობა. Radio.